Ei, ce ai dîdimat la beli? Vor trăi cu noi, dar să așa lucrăm. Bisericul meu, stăguici eram, chiar idem, obrazând adresa, îmi tăvram. Ce ai vor trăi? Ertipul zăvoli simonatile, naționalii moderobiști, n-am degdeg minderes, procesi mi-au cunut bolom de. Naționalii moderobiști, adresa opoziției smântei, tarunda ijdes, să cartulos parlamente. Naționalii moderobiști, acești tunda ijdes, sabrul de bost. Amze, da, am să kit chefi. Ce ai vor trăi? Ertii ani, da, va pierde trom, mi-au cunut aram arta. Ce ai partii starom adgeneli, să cartulos parlamente. Aramet, lianat să așa lucrăm bis, da. Tliana, dima da mine, scarda ceri, vin scratelis, mandilzei, bdoda, musamartlobist, inamde. Memgoni, da, metahmeba, sakartulus, musahlubus, umravle soba, rum, sakartulus, trevandel, parlamente, arts armuadgens, kartueli, eris, nebis gamu hato. Emitorum, ormuci procent, ikarian, eris, da, kvetnis, da, makcevari, adamianebi, is adamianebi, rumlebi, șefzolim, cina, heli supleba, zatres, heli supleba, și arian, musulebi, isini, aris, coaliția, da, mainz, gunduri, principit, mușaube, amitum, raval peronebis, tu, da, emistui, sunt simartle, upro, kacrat, upro, tamamat, gavides, parlament, și da, amaze, isaubrus, kahazu, ketes, candidatura, armeguleba, miamaši, emitorum, kaharis, qualifici, urda, zalen, kargi, juristi, mebzoli, ახალგაზდა კაცი და თუ გითხავთ მარტო კახაკერ დიმიტრი ლოტკიპანიძეს დაამშვენებდა პარლამენტს და მინდა რომ ნაძალადევის მოსახლეობამ ეს პრეცედენტი დაუშვას და გააკეთოს და იამაყოს იმით რომ მათი კანდიდატურა არის ყველაზე მებრძოლი ადამიანი ვინც დღეს პარლამენტში იქნება ესეც მოხდება იმით რომ კოალიციას თავისი გუნდური პრინციპები აქვს ნაციონალურ მოძრაობას თავი აქვს გადასარჩენი კახა იქნება სიმართლისთვის მებრძოლი ადამიანი და დარწმუნებული ვარ რომ დაზალადების მოსახლეობა იამაყებს თავისი არჩევანით აუცილებელია რომ პარლამენტში ის მოდეს განსხვავებული პოლიტიკური აზრი ასე რომ ერთი მერცხალი გაზაფხულს ვერ მოიყვანს მაგრამ ეს იქნება ძალიან კარგი და ძალიან მნიშვნელოვანი ჩემბიათ. მე ახლა ვემიდა თქვა რომ ძალიან წუხარ, ჩემთვის ძალიან უშველოა ეს. თქო პირველი შემთხვევაა დავშვათ ესე ახლოს პოლიტიკაში. ზოგადად ვიყავი ყოველთვის ოპოზიციონერი, სამწუხაროდ ესე გამოვიდა. ძალიან წუხარ რომ ოპოზიციურმა პარტიებმა კანდიდატებმა ვერ შეძლეს საერთო ინის პოვნა, ეს ძალიან კარგი იქნებოდა მათი საერთო საქმისთვის. და ეს რთულს ხდის ამ მრჩევლის მდგომარეობას. Ასე რომ მე ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანია რომ კახა იყოს პარლამენტში. ახალგაზრდა იმით გვინდა რომ უფრო დამაჯერებლურ აღწერს მისი დაპირება იმ მოტივით რომ თქვა სკოლის აღდგენაზე იქნება პირველ რიგში ლაპარაკი და პედკოლექტივის შეკრება და იმ დანაპირებს მაქსიმალურად შეეცდება რომ გააკეთოს ანუ მინიმუმ კი არა უფრო მაქსიმუმს ველოდებით და ალბათ ამიტომ უფრო მივცემდით ხმას და თუ დანარჩენებზე იქნება გაგრძელება და იმ წარმოებულ ბიზნესებზე, რასაც თვითონ ლაპარაკობს, თუ გამარჯვება იქნება, მე დავეკონტაქტებით სამაგისეთაც და ალბათ დაგვეხმარება იმედია. პედაგოგის ამ სკოლის კურსს დამთავრებული ვარ და ძალიან გული მწყდება, რომ ეს დაწესებულება სპეციალურად დაინგრა და გახდა, რა ვიცი, რისი წყარო არ არის ეს ესეთი დასანგრევი ობიექტი, რომ აქ სკოლა და სწავლება აღარ ფუნქციონირებს და ნახ საცხოვრებელი და სკოლის დაბრუნების შემთხვევაში კიდევ ბევრ 54 ოჯახს მოუნდება აი როგორ თქვა საცხოვრებელი ფართი მიეცემათ მათ ისინი მე არ ვიცი როგორ დარჩებიან ახლა ალბათ მისცემენ რაღაცას ის არ დატოვებენ ამ ხალხს და სკოლა მინდა ძალიან დიდი სურვილით და დაბრუნდა სკოლად